კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი 6-2 გეკვერენჩხულაძესთან ერთად. ამ წუთებში მოგვაწოდეს ინფორმაცია, რომ ქუთაისში ეგრეწოდებული დსკას ქარხნის მიტოვებულ შენობაში სინკარის ჩამონგრევას ორი მამაკაცი სიცოცხლე ემსხვერპლა. მიტოვებული შენობის ტერიტორიაზე სამი მამაკაცი ჯართს აგროვებდა სინკარის ჩამოვარდნის შედეგად ორი მათგანი ადგილზევე გარდაიცვალა, ხოლო მესამე უვნებელი გადარჩა. ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ხურციძე თორნიკე ხურციძე ჩაგვერთვება და ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თორნიკე, რამ გამოიწვიან ნგრევა და რას ასახადებენ ექსპერტ კრიმინალისტები? იმედა გაბრიჩიძე და დავით ნელაძე ამ წუთებში ქუთაისის პროზექტურაში არიან დაყვანილი. როგორც ცნობილია, ისინი ქუთაისის ერთ-ერთ გარეუბანში, ავანგარდში ყოფილი დსკას საღმშენებლო კომბინატის ტერიტორიაზე ბეტონის ჯებირების დემონტაჟს აწარმოებდნენ და სწორედ ბეტონის ჯებირების ჩამონგრევისას გარდაიცვალნენ. ამ წუთებში უცნობია მათი ასაკი, წყლოვანება და ჩვენ ვერ მოახერხეთ უშუალოდ ხილველების ჩაწერა, რომლებიც ფაქტს შეესწრნენ, თუმცა მოახერხეთ ჩაგვეწერა ადამიანები, რომლებიც ირგვლივ ტერიტორიაზე არიან დასაქმებული. Тормента первый снахёрамди შეიძლება. Какой-то жамбохтер из кого дайкупил. Арафери არ ვიცი, დედი არ ვიცი. Давиги რომ მოკდა ხალხი, მოვედი და ეს წესსა წაიყვანეს მანქანაში და არაფერი არ ვიცი. როგორც ცნობილია, ტერიტორია შეფეს სარკმლის შვილობილ კომპანია ნავთოპროდუქტს ეკუთვნის. ტერიტორიაზე მიმდინარეობს სასამართლო დავა მის მესაკუთრეებს შორის. ერთ-ერთი მესაკუთრე სერგო ჩივაძე ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ტერიტორია დაკადაღებულია და მასზე რაიმე სახის მშენებლობა და სამშენებლო სამუშაოების წარმოება აკრძალულია და არ შეიძლება. ეს არის შეჭმული არის ახლა გენერალდენობის ქონება, დაახლოებით 8 მილიონის ქონებაზე არის ლაპარაკი, რაც ფინანსური პოლიცია იზიებს. არაეწერილის მიუხედავად ყველა უცხება, რომ დაადგურდება, დალეწა, დააფშნა საქაურობა, ხო არანაირი რეაგირება. უშუალოდ პასუხისმგებელი არის ფინანსური პოლიცია ამ საქმეს და რადგან მოხდა უბედური შემთხვევა, გადმოვარდა სინკარები. ალბათ სიდენა გაყიდით, მე თვითონ სინკარების ფასი ალბათ დღესდღეობით 200 ლარი არის და აი შედეგიც მიიღო ფინანსური პოლიცია. როგორც ცნობილია, ამ წუთებში პოლიციის პირველ სამართლებრივ იკითხება შეპესე ნავთოპროდუქტის ხელმძღვანელი ედიშერ კაცაძე. მადლობა თორნიკე. ქუთაისიდან თორნიკე ხურციძე საუბრობდა ჩვენ ამ თემას. დღის მთავარ გამოშვებაში კვლავ დაუბრუნდებით, ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. გუშინ, პარლამენტის შენობიდან მუშა გადმოვარდა, რომელიც მინების დაწებების სამუშაოებს ასრულებდა. მშენებარე პარლამენტის და საავადმყოფოს პრესსამსახურში კი შავგულიძის ჩამოვარდნის ამბავს კატეგორიულად უარყოფდნენ, თუმცა ინფოცხლის გადამღებმა ჯგუფმა გიორგი შავგულიძესთან ინტერვიუს ჩაწერა მოახერხა. დაზარლებული ყვება, რომ სამუშაოებისას თოკის დამჭერი დასრიალდა და ჩამოვარდნა სწორედ ამან გამოიწვია. როგორც გაირკვა, 21 წლის გიორგი შავგულიძე კარგი მუშაობისთვის პრეზიდენტის მიერ ღირსების ორდენით არის დაჯილდოვებული. ანი კალმახელიძე, საინფორმაციო სააგენტო. არ გატეხით, არ გატეხილი, უბრალოდ იმტყუნა გასრიალდა. აჰა, ნუ შემოდა თოკი თუ რა. ხო, სოველი იყო საპონს მარობს და ეს საპონმა გასრიალა ბაზარზე ჩამგედი. აჰა, გასაგებია. რამდენად ხშირად ხდება ეგეთი ფაქტები გიორგი? პირველი ფაქტი იყო ეს 3 თვის განმავლობაში. პასუხისმგებელი პირი მინდა, რომელიც გამესაუბრება და ამიხსნის სიტუაციას. ან რომელსაც გადმოვარდა პარლამენტიდან მუშა და რა მოხდა ზოგადად? თათბირზე არიან? ანუ ვიშეულია. ის დამთავრდება თათბირი, არ ვიცი. ბატონო, ანუ თქვენ შეგიძლია დამიდასტუროთ ინფორმაცია, რომ ეს გადმოვარდა? მე დაგიდასტურებთ, არ ვიცი. აღნიშნულია აქტივობა შემოყვანილი პაციენტის შესახებ გრევიდან ინფორმაცია არა. გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედამ პრეზიდენტის რეზიდენციაში მიხეილ სააკაშვილის სახელზე განცხადება დაწერა და მასთან შეხვედრა მოითხოვა. ქეთო გადელიას თქმით, რამდენიმე საათიანი ლოდინის შემდეგ მასთან ადმინისტრაციის თანამშრომელი მივიდა და განცხადების დაწერა შესთავაზა. თუმცა არასამუშაო დღეების გამო სავარაუდოდ გადელიას მიმართვას ორ შაბათს განიხილავენ. გარდაცვლილის დედა ამბობს, რომ რეზიდენციასთან იმ დრომდე დარჩება, სანამ პრეზიდენტი პირადად არ მიიღებს. შევედეს შეგვიდა მითხრეს, რომ განცხადება დავწერეთ, რომ როგორ მოხდა, რა მოხდა, რა მიზნით, ვიზე ხარ უკმაყოფილი, რა გიჭირსო, ისა ყველაფერი კონკრეტულად დამაწერინეს განცხადება და მე ბოლოში დავწერე, რომ მე მაინც არ მივდივარ არცად ორშაბათს, თუ მიმიღებს, მიმიღებს, თუ არ მიმიღებს, ნახავთ მეთქი და მე იმას ველოდები, რომ ორშაბათს ალბათ მიმიღებს პრეზიდენტი. მიხეილ სააკაშვილისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების წინასაარჩევნო შეხვედრები რაჭაში ონის რაიონის სოფელ ღარში გაგრძელდა. ნაციონალური მოძრაობის მიერ ტრადიციულად მობილიზებული იყო ყვითელი ავტობუსები და სამარშრუტო ტაქსები, რომლებსაც ონის სოფლებიდან, ასევე მეზობელი რაიონებიდან ორგანიზებულად მიჰყავდათ მოსახლეობა და პარტიის აქტივისტები. სახელმწიფო დაცვის სამსახურმა მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს განუცხადა, რომ შეხვედრა დახურული იყო და გადაღების საშუალება არ მისცა. შეხვედრა 15 წუთს გაგრძელდა. როგორც ადგილობრივმა განაცხადეს, პრეზიდენტი მოსახლეობას სასმელი წყლისა და გაზაფხულების პრობლემის მოგვარებას დაპირდა. Да.
პრეზიდენტი არასდროს არ ფლობს კონკრეტულად. უფრო მეოთხე ვიზიტი იყო რაჭაში, ყოველ ჩამოსვლაზე ახალ-ახალ საქმეები კეთდება. ძალიან მოყვარილი ვარ. საუბარი შეეხებოდა რაჭის აღმშენებლობას. უამრავი რამ გაკეთდა, აქ საშინელი გზები იყო. რაჭაში ჩამოსვლას, აი ამ ბროლაურამდე თუ ჩამოვიდოდით, მე ონში ამოსვლას საათები უნდებოდით. გზა გაკეთდა, საავადმყოფო გაკეთდა, სკოლებში რეაბილიტაციები. კმაყოფილი ვარ იმით, რომ მე წერილი მქონდა გადასაცემი და ონის ადგილობრივმა მთავრობამ არ მიმიშვა პრეზიდენტთან. მეგონა ტელევიზიაში ხანდახან იყო ასეთი ეპიზოდები და მეგონა რაღაც ცოტა ის როგორ გაზიადებული, მაგრამ არა. ეს რა ვნახე? გადამიძგენ წინ. საპრეზიდენტო პროგრამა თუ ამომრჩევლის მოსყიდვა პროგრამა ღიმილიანი საქართველო გურიიდან განახლდა. სტომატოლოგიური კაბინეტები დაღჭურვილი ავტობუსების სუფსაში 15 დღეს დარჩება. პროექტს ადგილობრივები წინასაარჩევნო კამპანიას უწოდებენ. პროექტის ხელმძღვანელი ნუცა ზურაბიანი პროგრამისთვის გამოყოფილ ზუსტ თანხებს ვერასახელებს. ღიმილიანი საქართველო 50 წლის ზემოთ ადამიანებისთვის სტომატოლოგიურ მომსახურებას ითვალისწინებს. სტომატოლოგების სუფსაში 165 ადამიანს უმბურნალებენ. ადრებს ჩართვა მოხდეს ამ პროექტში, როგორც ექიმების, ასევე ექცნების, ასევე ადმინისტრაციის. თბილისის საქალაქო სასამართლომ ბიძინა ევანიშვილი ადმინისტრაციულ სამართალდამღვევას ცნობა უკანონო შემოწირულობების განხორციელებისთვის 20,253,027 ლარი დააჯარიმა. სასამართლომ აღნიშნული გადაწყვეტილება უდიდეს სამსახურის ოქმის საფუძველზე მიიღო, რომლის მიხედვითაც ივანიშვილმა საკუთარი საბანკო ანგარიშებიდან გამოტანილი თანხა ნაღდი ფულის სახით ქართული ოცნების შემოწირულობისთვის გამოიყენა. პროცესის დაწყებამდე ადვოკატებმა მოსამართლის აცილების შუამდგომლობა დააყენეს, თუმცა მოსამართლემ შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. ბიძინა ევანიშვილს საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრების უფლება 50 საათი აქვს. ამასთან სასამართლოს გადაწყვეტილებით დაკისრებული ჯარიმა ივანიშვილმა 7 დღის ვადაში უნდა გადაიხადოს. გაოცდები ადამიანი რა დონემდე დადის უკვე ეგრეთ წოდებული ქართული მართსაჯულება, როდესაც უბრალოდ აღარ დაეძებენ იმას, რომ მოწინააღმდეგე მხარეს არავითარი მტკიცებულება არ წარუდგენია იმის დასამტკიცებლად, რასაც ის ასე ვთქვათ ცდილობს, რომ მოაჩვენოს სასამართლოს და პირიქით, როდესაც ჩვენ დაცვის მხარე წარადგენ გარკვეულ მტკიცებულებას, რომელიც მთლიანად აბათილებს სახელმწიფოს პოზიციას, ამასაც უბრალოდ არ დაეძებენ და მთლიანად უგულებელ ყოფენ. ეგ თავისთავად არის იმ შიშის გამოხატულება, რაც სააკაშვილს აქვს. იცის, რომ აგებს არჩენებს და გადავიდა აბსოლუტურად ძალისმიერ მეთოდებზე. სხვა აღარაფერი დარჩენია. შიდად უყურებთ ამ ამბავს ხა. ხელვაჩაურის გამგებელი 4 აგვისტოს ბეშუმში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით პირველ კომენტარს აკეთებს. შუამთობის დღესასწაულზე ხულოს რაიონის ბიძინა ევანიშვილი და მიხეილ სააკაშვილი ერთდროულად ეზონენ, რის შედეგადაც მოსახლეობის ნაწილს შორის დაპირისპირება მოხდა. იმავე დღეს ქართულმა ოცნებამ ინციდენტში მონაწილე ადამიანები დაასახელა, მათ შორის ხელვაჩაურის გამგებელი თეიმურაზ დუმბაძე. დუმბაძე ადასტურებს, რომ ინციდენტში მონაწილეობდა, თუმცა მისი მიზანი, როგორც თავად განმარტავს, დაძაბულობის განმუხტვა იყო. კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ ის, ვინც დააპირებს დაუშვათ ხალხის დაპირისპირებას ერთმანეთთან, ყოველთვის იმათთვის ვიქნებით სონდერიც, იმათთვის ვიქნებით ის ადამიანიც, ვინც ხელს შეუშლით ამაში. არ დაუშვებთ ჩვენ რაიმე პროვოკაციას, არამარტო ბეშუმში, არამედ მთელ საქართველოს ტერიტორიაზე. სოციალურ ქსელში ჯეოსელის ახალმა სარეკლამო რგოლმა აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. დაიმახსოვრე ოცნებებში არ უნდა გადასახლდე და ცხოვრება არ უნდა დაივიწყო. ჯეოსელის რეკლამაში ჯონ როულინგის წიგნის ჰარი პოტერის ეს ფრაზაა გამოყენებული. აღნიშნული ვიდეო რგოლი ჯერჯერობით მხოლოდ ინტერნეტში გავრცელდა, თემაზე ვრცელ სიუჟეტს დღის მთავარ გამოშვებაში ნახავთ. ნუ შეიზღუდავთ თავს. აკრიფეთ ფიფქი 0-45 ზიეზი ოკეი, გააქტიურეთ ჯეოსელის ახალი ტარიფი SMS-იზაცია და აგზავნეთ SMS-ები ღამით 0 თეთრად, დღისით 1 თეთრად. თქვენი ქსელი.
რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო ამ დრომდე ვერ ხერხდება უშბაზე ასული სომხეთის მოქალაქის ჩამოყვანა. იგი მთის დასალაშქრად 9 აგვისტოს სათანადო აღჭურვილობის გარეშე ავიდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მთავარი სამმართველოს ინფორმაციით, ქართველ მაშველებს დანიშნულების ადგილამდე მისასვლელად რამდენიმე საათი დასჭირდებათ. დახმარების თხოვნით ქართველ კოლეგებს სომხეთის საგანგებო სიტუაციების სამინისტროს კრიზისული მართვის სამსახურმა გუშინ ორი დღის წინ მიმართა. რამდენიმე დღის წინ ქართველმა მაშველებმა მყინვარწვერიდან რუსი მთამსვლელების ჯგუფი ჩამოიყვანა. საქართველოს ევროკავშირის ელჩმა ფილიპ დიმიტროვმა ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის რეგიონში რუსეთის პრემიერის დიმიტრი მედვედევის ვიზიტთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა, რომელშიც საუბარია, რომ საქართველოს ევროკავშირის წარმომადგენლობა შეშფოთებით აღნიშნავს, რომ რუსეთის ფედერაციის პრემიერ-მინისტრი მედვედევი სულ ახლახან საქართველოს სამხრეთ ოსეთის რეგიონს ეწვია. დიმიტროვის განცხადებით ევროკავშირის წარმომადგენლობა მიიჩნევს, რომ ეს ვიზიტები არ შეესაბამება სახელმწიფოების სუვერენობისა და ტერიტორიული მთლიანობის პრინციპებს. წარმომადგენლობა კიდევ ერთხელ გამოხატავს ევროკავშირის მტკიცე მხარდამჭერას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ აღიარებული საზღვრების ფარგლებში. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებას რუსეთის პრემიერი დიმიტრი მედვედევი გამოეხმაურა. მედვედევმა კომენტარი რიანოვოსტის ფეისბუქის გვერდზე განათავსა. რაშუაშია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო რუსეთის პრემიერი ეწვია სუვერენულ სახელმწიფოს სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკას. შეხვდა მის ხელმძღვანელობას განიხილა ერთობლივი პროექტები. დამოუკიდებელი სამხრეთ ოსეთი რუკაზე 4 წლის წინ დიდწილად საქართველოს ხელისუფლების დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგად გაჩნდა და ეს მოღვაწეები ცხოვრებას ნუგვასწავლიან, აცხადებს მედვედევი. ცხინვალის ოკუპირებულ რეგიონში მედვედევის ვიზიტის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ განცხადება გუშინ გააავრცელა. საგარეო უწყება მიიჩნევს, რომ ეს მოქმედება ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის დარღვევით განხორციელდა. ლონდონში თავისუფალი სტილით ვაჟმოჭიდავეთა პირველობაზე 55 კილოგრამ წონით კატეგორიაში ლადო ხინჩეგიშვილისა და რუსეთის წარმომადგენელ დაღესტნელ ჯამალ ოთარსულთანოვის დაპირისპირებაში ქართველი ფალავნის მეორე სეტში ბოლო წამებზე წამოწყებული და შესრულებული ილეთის არ ჩათვლის გამო ორთა ბრძოლის მომსახურემ საჯები დისკვალიფიკაციას დაიმსახურებენ. ამის შესახებ ქართულ დელეგაციასთან საუბარში ფილას პრეზიდენტმა რაფაელ მარტინეტიმ განაცხადა. თუმცა ოლიმპიადის ორგანიზატორთა ეს შესაძლო გადაწყვეტილება შედეგების რევიზიას არ ითვალისწინებს და ხინჩეგაშვილი ისევ ვერცხლის მედლის მფლობელად დარჩება. ეს ოლიმპიადაზე მსაჯების მხრიდან ქართველების მიმართ გამოჩენილი ტენდენციურობის პირველი შემთხვევა არ ყოფილა. მანამდე არბიტრების უსამართლო გადაწყვეტილებით მედლის გარეშე ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავე ვლადიმერ გეგეშიძე დარჩა. ახმები იმის შესახებ, რომ სამივე მსაჯი, რომელმაც იმსაჯავ ვლადიმერ ხინჩეგაშვილი ფინალი 55 კილოგრამში დისკვალიფიცირებული იქნება ოლიმპიადიდან. ეს ინფორმაცია არ არის დადასტურებული, ამაზე საუბრობენ მხოლოდ აქ ოლიმპიურ დელეგაციაში შიდაძრეებში. ეს ინფორმაცია პირველად გაჟღერდა მის შემდეგ, რაც თქვეს, რომ ფილას პრეზიდენტმა მარტინესმა ქართულ დელეგაციასთან ესეთ უშუალო საუბარში აღნიშნა, რომ ეს საჯები აუცილებლად დაიჭებიან, თუმცა ეს არანაირ გავლენას არ იქონიებს უკვე მედლის მფლობელზე და შეხვედრის შედეგზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არის ეს ინფორმაცია ოფიციალურად დადასტურებული, რომ ეს საჯები მოიხსნენ, მხოლოდ ფილას პრეზიდენტის განცხადების საფუძველზე შეხვედრი ამდელაპარაკი. ხელისუფლება სასამართლოს მეშვეობით ცდილობს შეზღუდოს პოლიტიკური ოპონენტის წინასაარჩევნო აქტივობები. ამის შესახებ ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატმა ეკა ბესელიამ ფოთის საქალაქო სასამართლოსთან გამართულ აქციაზე განაცხადა. მან მხარდამჭერებთან ერთად კოალიციის წინააღმდეგ განხორციელებული ზეწოლის ფაქტები გააპროტესტა. დეპუტატობის კანდიდატის განმარტებით კოალიციის ლიდერზე და სხვა წევრებზე ფინანსური სახელების დაკისრება უკანონოა. შეუძლებელია შვიდად ყურება იმ თავაშებულობის და უკანონობის, რასაც ხელისუფლება ჩადის სასამართლოს ხელით ქართული ოცნების და ქართული ოცნების ლიდერების წინააღმდეგ. ეს დაუსრულებელი უკანონო ჯარიმების და სახდელების დადება იმსახურება ერთადერთ მიზანს, რომ შეშინებული ნაციონალური მოძრაობა ცდილობს ყველა აკრძალული მეთოდით გაანეიტრალოს თავის თავარი ოპონენტი ქართული ოცნება. წინასაარჩევნო შეხვედრა დუშეთის რაიონში დღეს ქართული ოცნების დუშეთის მაჟორიტარობის კანდიდატი ჭოპორცა და ბულაჩაურში იმყოფებოდა. ადგილობრივების მთავარი პრობლემების ასმელი და სარწყავი წყლის არარსებობა. სოფლებში არც გაზი და არც სასოფლო სამეურნეო სამუშაოებისთვის საჭირო ტექნიკა აქვთ. გამარჯვების შემთხვევაში ტრიპოლსკი მოსახლეობას ასმელი და სარწყავი წყლის არხების აღდგენასა და გაზიფიკაციას დაპირდა. შეხვედრებმა მშვიდ ვითარებას ჩაერა, თუმცა ბულაჩაურში რამდენიმე ადგილობრივმა შეხვედრის ჩაშლას მაინც სცადა.
შეიძლება რომ ბულა ჩაურში და ჭოპორში საიდანაც წყალი მოდის თბილისში და მთელი თბილისი ამ წყალს ამს წყალი არის ხო საქა სარწყავ წყალზე არ არის ლაბარაკი აქ არის ლაბარაკი სასმელ წყალზე ძალიან დიდარი კუთხეა რომელიც გამოუყენებელია აბსოლუტურად რა საკონსერვო მესაქონლეობა სასმელი წყალი საერთოდ არ არის აი თუმინა დავიარო თესოფეში ხო სასმელი წყალი ჩვენგან მიდის სასმელი წყალისა გაზიცა და შუქიც, მაგრამ ყველაფერზე გაჭიროებაში ვარ ყველანაირად. თუნდაც არ იყო ამ ხელისუფლების ბადრი, ოცნებას მაინც არ მიცემხმა. არა იმიტომ რომ ბადრი რუსეთის აგენტია და იმიტომ. თქვენ ნაციონალ-მოძრაობის პარტიის წარმომადგენელი. ლეიბორისტიც ვიყავი და ნაციონალიც ვარ. კოალიცია ქართული ოცნების საშხერის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი მანანა კობახიძე სოფელ სარეკის მოსახლეობას შეხვდა. კობახიძე მადგილობრივებს ქართული ოცნების საარჩევნო პრიორიტეტები გააცნობა სოფლის მეურნეობის განვითარებასა და პენსიის საარსებო მინიმუმთან გათანაბრებას ითვალისწინებს. სარეკის მაცხოვრებლებმა დეპუტატობის კანდიდატთან საკუთარ პრობლემებზე ისაუბრეს, მათ ყველაზე მეტად სასმელი წყლის პრობლემა აწუხებთ. მე ძალიან იმედი მაქვს ბატონი ბიძინას მოსვლით, რა ვიცი, ჩვენ ალბათ ერთმა გადმოგვიგზავნა ეს კაცი და ჯერ ვერაფერს ვერც მოვთხოვთ, ვერც ვერაფერს ვერ ვიტყვით. იმედი გვაქვს ჯერ მოვიდეს და მერე ვიცით დარწმუნებული ვართ, რომ გააკეთებს ყველაფერს ხალხისთვის. ხალხის განწყობა არის ძალიან იმედიანი, მათ აქვთ ერთადერთი ასე ვთქვათ მოლოდინი, რომ ქართულმა ოცნებამ უნდა გამოიმარჯოს აუცილებლად და დაიწყოს. როგორც ამ სოფლის, ეს არის სარეკი, საჩხერის რაიონი, საჩხერის, ასე ვთქვით საქართველოს აღორძინება და რეალურად დემოკრატიული განვითარება. ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატი დღეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის მებრძოლ ვეტერანებს შეხვდა. მამუკა არაშიძემ გია ყარყარაშვილთან ერთად გარდაბნის მცხოვრები ვეტერანების პრობლემები მოისმინა. მაჟორიტარობის კანდიდატმა ვეტერანებს ის სტრუქტურული მიმართულებები გააცნო, რომლის განხორციელებასაც კოალიცია ვეტერანთა მდგომარეობის გასაუმჯობესებლად გეტყვის. წლის ნოემბერში გამოვიდა ბრძანება, რომ ვეტერნებს მოეხსნათ 22 ლარიანის სუბსიდია. ამასთან მე მაქვს აღებული ვეტერნის საბუთი 2009 წლის ივნისში. მე საიდან როგორ შემეხო ეგ ბრძანებულება და რატომ პასუხი ვერავინ ვერ გამცა? რატომღაც 12-13 წლის ვეტერანებს ზურგი შეაქცია სახელმწიფო და ეს 22 ლარიანი დახმარება იმედად დატოვა ვეტერანებს. თელი პაკეტი მოხსნეს აშეღავათო სისტემისა ვეტერანების მიერ. რაც არის ისიც მოთხოვულია შეიძლება ითქვას და იმასაც ამაგრია. ფანის სასწრაფო დახმარების ცენტრიდან გათავისუფლებული ექთანი ყოფილ სამსახურს სასამართლოში უჩივის ნაირა ხავთასის განცხადებით მისი სამსახურიდან გაშვება კანონ დარღვევით მოხდა. რამდენიმე კვირის წინ სახელმწიფო რეგულირების სააგენტომ ვანის სასწრაფო დახმარების ცენტრის ალიცენზიო პირობების შემოწმებისას აღმოჩენილი დარღვევების გამო 1000 ლარი დააჯარიმა, რის გამოც მორიგე ექთანი გაათავისუფლეს. ნაირა ხავთასი სამსახურის დაკარგვას მის პოლიტიკურ აქტიურობას უკავშირებს. ის და მისი ოჯახი ქართული ოცნების მხარდამჭერები არიან. საპირისპიროს აცხადებს ვანის სასწრაფო დახმარების ცენტრის დირექტორი მაკაზარნაძე და ნაირა ხავთასის მოთხოვნას უსაფუძვლოს უწოდებს. ვიყავი მორიგე და მუშაობდი სამსახურში, მოვიდა ჩემი მთავარი ექიმი ქალბატონი მაკა ზარნაძე და მითხრა, ქალბატონო ნაირა, განთავისუფლებული ხარ სამსახურიდან. განთავისუფლეს უკანონოდ და ეს ყველაფერი არის პოლიტიკური. ასე იგი არაადეკვატურად თვითონ კომისიამ ჩათვალა ქალბატონი ნაირას პასუხი. შეადგინეს ოქმი, ეს ოქმი გადაეცა რაიონურ სასამართლოს და სასამართლო გადაწყვეტილებით დაწესებულება დაჯარიმდა. ეს არის კერძო სტრუქტურა. არც ნაირას, არც ვინც არ უნდა ყოფილიყო იმ დღეს, ვისი პასუხიც ამომწურავი არ უნდა ყოფილიყო, ნებისმიერი ადამიანი განთავისუფლდებოდა. დაბინძურებული მაშავერა უქმნის თუ არა მდინარე მოსახლეობის ჯანმრთელობას საფრთხეს. ქართული ოცნების გარემოს დაცვის ჯგუფის ხელმძღვანელი ეკოლოგიურ პრობლემებზე საუბრობს და აცხადებს, რომ მაშავერა მძიმე მეტალებით არის დაბინძურებული. ლაშა ჩხარტიშვილის ინფორმაციით, მადნეული საბადოს ტერიტორიაზე ოქროს ძველი მეთოდებით მოიპოვებენ, რაც ადგილობრივთა ჯანმრთელობაზე უარყოფითად აისახება. გარემოს დაცვის ჯგუფის ხელმძღვანელმა ეს განცხადება დღეს მადნეულში ქართული ოცნების ბოლნისის მაჟორიტარობის კანდიდატთან ერთად გააკეთა.
ჩვენი მოთხოვნა ბუნებრივია, რომ მოხდეს ტექნოლოგიების შეცვლა, მოხდეს გადაიარაღება ამ წარმოებისა, ვინაიდან ამ შემთხვევაში შენარჩუნებული იქნება ორივე ინტერესი, როგორც ეკონომიკური, ასევე ეკოლოგიური. ყველაზე მთავარი მაინც არის მოსახლეობის ჯანმრთელობა და სამწუხაროდ მე თვითონ როგორც ექიმი ყოველდღიურად ხვდები იმას და ჩემთან მოდიან დაავადებული ქალები. ეს არის ახალი 6-ზე განმარტოთ გამოშვება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი და შრომისა და ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი საოჯახო მედიცინის ეროვნულ სასწავლო ცენტრს ესტუმრნენ. ვანო მერაბიშვილი და ზურაბ ჭიაბერაშვილი განაგრძობენ ჯანდაცვის სისტემის შემოწმებას, რომელსაც 1 სექტემბრიდან დაზღვეულთა გაზრდილი ნაკადის მიღება მოუწევს. ცენტრის თანამშრომლებთან საუბრის დროს პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ ახალი 4-წლიანი სამთავრობო პროგრამის მეტი სარგებელი ხალხს ფარგლებში 1 სექტემბრიდან დაზღვეულთა რაოდენობა ქვეყანაში 900,000 ადამიანით გაიზრდება. შესაბამისად გაიზრდება პაციენტთა მიმართვიანობა, რასაც ჯანდაცვის სისტემა მომზადებული უნდა შეხვდეს. არა, წარმატებები მიყვა მხოლოდ ერთი. ჩვენი პენსიონერების დიდი ნაწილი 50% ბოლო 15-20 წელიწადია შეიძლება იქიმთან არ ყოფილი. აქედან გამომდინარე, ალბათ იშვიათი იქნება პენსიონერი, რომელიც მიიღებს ბოლის და არ წავა კლინიკაში იმისათვის, რომ როგორც მინიმუმ ანალიზები აიღოს, როგორც მინიმუმ გამოიკვლიოს თავი და ძალიან ბევრი იქნება უსურვილეობა ეკეთოს სხვადასხვა პროცედურები, ოპერაციები. ამ პრობლემის მოგვარება მხოლოდ პენსიონერებისთვის სადავიზღო პოლისების დარიგებით და ახალი კლინიკების აშენებით არ გვარდება. აქ ხდება მეორე მხარე, ეს არის მეორე მხარე, არის მედპერსონალი, ექიმები და ექთნები, რომლებიც ამ საკითხზე მუშაობენ. თქვენ იცით, რომ ჩვენ გამოვიდეთ ინიციატივით სადაზღოებთან ვისაუბრეთ და ამ ეტაპზე მოახერხეთ ექსნებისთვის ხელფასების მატება და გარკვეული შკალის გაკეთება. შემდეგ ეტაპზე ჩვენ ვაპირებთ ექიმებისთვის და სანიტრებისთვის ანალოგიურ ზდას. რამდენიმე წუთის წინ დასრულდა თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ნახევარფინალური ორთაბრძოლა 120 კილოგრამ წონით კატეგორიაში დავით მეზმანაშვილსა და რუსეთის ნაკრების წარმომადგენელ სამგზის მსოფლიო ჩემპიონ ბილიალ მახოვს შორის, რომელშიც გამარჯვება ქართველმა ფალავანმა იზეიმა და ოქროს მედლისთვის გადამწყვეტ შეხვედრაში მონაწილეობის უფლება მოიპოვა. ახლა კი განვაგზავნოთ გამოშვებას. ლეიბორისტული პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი თიანეთში მომღერალი გიორგი ჩიტაური იქნება. მის შესახებ პარტიის იდეოლოგიურმა მდივანმა კახა ზაგანიამ განაცხადა. მისი თქმით, გიორგი ჩიტაურს წინა საარჩევნო კამპანიის წარმოებაში ხელს ხელოვნურად უშლიან. მისივე განმარტებით, ლეიბორისტული პარტია მიმართავს საერთაშორისო დამკვირვებლებს გიორგი ჩიტაურის წინააღმდეგ განხორციელებული ზეწოლის ფაქტების შესწავლის მოთხოვნით. თავისუფალი საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს წინააღმდეგ საპროტესტო ტალღის დაწყებას გეგმავს პარტია 25 მაისს საკონსტიტუციო სასამართლოში პარტიების დაფინანსების წესების შესახებ. ოპოზიციური პარტიების მიერ შეტანილი სარჩელის განხილვის გაჭიანურება საპროტესტებს. მოსარჩელები მიიჩნევენ, რომ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის რამდენიმე მუხლის ღუდავს ისეთ ფუნდამენტურ უფლებებს, როგორებიცაა სიტყვისა და აზრის თავისუფლება, ასევე საქართველოს კონსტიტუციით აღიარებულ სხვა უფლებებს. საქართველოს კანონ პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ, რომელიც არის აშკარად დისკრიმინაციული და ანტიკონსტიტუციური, ვიმეორებ, იმიტომ რომ ილახება ამ კანონით კონსტიტუციით აღიარებული ადამიანის ძირითადი ფუნდამენტალური უფლებები, როგორიც არის სიტყვის, აზრის და რწმენის თავისუფლება. ამიტომაც 25 მაისს ხუთი პოლიტიკური ოპოზიციური სპექტრმა გამოხატა კეთილი ნება და ჩვენ შევითანეთ საკონსტიტუციო საჩივი, რომელიც ასევე ორთვეზე მეტი არის, უკვე 3 თვე სრულდება უკვე 25 აგვისტოს და ის არ იხილება. თუ კი არ მოხდება ამ საჩელის დროული განხილვა, ჩვენ არ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ერიდება ქუჩის აქციებს, რომელიც ერიდება რადიკალური გადაწყვეტილებების მიღებას და ეს გადაწყვეტილებები აუცილებლად იქნება მიღებული. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის აჭარის ორგანიზაციის წევრები წინა საარჩევნოდ მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებენ. ამჯერად ნიაზ ზოსიძემ მოსახლეობას ჩაქვში შეხვდა. ზოსიძემ ადგილობრივებს ურჩია, რომ არჩევნებზე აუცილებლად მივიდნენ. ჩაქველების განცხადებით სოფლის პრობლემად კვლავ მოუწესრიგებელი გზა და ნაგავს აღრელი რჩება. პრობლემები, რომელიც მათ გააჩნიათ, ხელისუფლების კეთილინება თუ იქნება, ადვილად მოგვარდება. ეს არის ელექტროგაყვანილება, შესაკეთებელია. ცენტრალური გზა ჩაისუბნის საშინელ დღეშია და ეს არის
შესაკეთებელი, მაგრამ სამწუხაროდ ხელისუფლება ამ ყველაფერს არ აკეთებს. ავტობუსებს, ავტობუსი არ აქვს ცენტრალურ გზას, კი ეს მარშრუტკები რაფები დადის, მაგრამ ერთი ავტობუსი აუცილებელია, რომ დადიოდეს ცოტა იოლფარგლებში, შეღავათიან ფასებში, რა თქმა უნდა, ამაზია საუბარი. ესეც არ არის. მდინარე შაქრისწყალი მოგეხსენებათ, ძალიან კარგი მდინარეა, თუ ცენტრალურ მეზობელ სოფელში შეიძლება სანაგვე ყუთის დადგმა, თითო სანაგვე ყუთის დადგმა და ცენტრალური გზით ამის გატანა არაფერს არ წარმოადგენს, იმიტომ მოსახლეობა იზოლებული ხდება, გადაყაროს ნაგავსაყრელი არ არის და გადაყაროს მდინარეში და ბინძურდება. სარეკლამო პლაკატების ზუგდიდში სპეციალურად დამზადებულ სტენდებზე 6 ადგილას განთავსდება სოფლებში კი პოლიტიკურ სუბიექტებს პლაკატების გაკვრა შენობებზე მოუწევთ. საარჩევნო კოდექსში შესული ცვლილებების შესაბამისად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულომ განკარგულება გამოსცა, რომლის მიხედვითაც ქალაქში საარჩევნო სუბიექტების პლაკატების განთავსების ადგილები განისაზღვრა. საკრებულოს გადაწყვეტილებას კოალიცია ქართული ოსნების ზუგდიდის შტაბში ეხმაურებენ და ამბობენ, რომ საარჩევნო სტენდები ქალაქის ცენტრალურ ადგილებზე დაშვებული არ არის და მხოლოდ 6 ადგილზე არის პლაკატების გაკვრა შესაძლებელი, რაც საკმარი არ არის. სოფლებსა და თემებში საარჩევნო სუბიექტების პლაკატები, სარეკლამო პლაკატები განთავსდება შენობა ნაგებობებზე, იქვე არსებულ შენობა ნაგებობებზე. კონკრეტულად განსაზღვრული სტენდები სოფლებში და თემებში არ იქნება. კარგი იქნებოდა ამისათვის მათ გაეწიათ გარკვეული კონსულტაციები ოპონენტ პარტიებთან და შესაბამისად მიიღოთ გადაწყვეტილება, თუმცა როგორც შეუძლია ხელისუფლება ასე ამ შემთხვევაშიც ერთპიროვნულად მიიღეს გადაწყვეტილება. გარდაბნის რაიონის სოფელ მუხროვანის უწყლობით შეწუხებულ მოსახლეობას გამგებელმა მესხრი არხისთვის ინფორმაციის მიწოდების გამო უსაყვედურა. გადაუჭრელ პრობლემაზე მუხროვანელები ჩვენს რეპორტიორებთან დღესაც საუბრობენ. სოფელს ხარისხიანი სასმელი წყალი უკვე 2 წელი არ მიეწოდება. უკვდავების წყალი ასე უწოდებს მუხროვანის მოსახლეობა არხში დაგროვილ წყალს, რომელსაც სასმელად, სარეცხად და საკვების მოსამზადებლად იყენებს. არხში წყალი იმდენად დაბინძურებულია, რომ ეპიდემიის საფრთხეს ქმნის. ბავშვები ნაწლავური ინფექციითა და ალერგიით ხშირად ავადდებიან. სოფლის ხარისხიანი სასმელი წყალი უკვე 2 წელი არ მიეწოდება და ადგილობრივებს ზიდვას შორი მანძილიდან უწევთ. რეცხავთ ამ იმ წყლით. ბანაობთ იმ წყლით, რომელსაც თქვენ ნახეთ. იმ არხით, რომელიც ბანაობს ღორი, ძროხა, ძაღლი. ესე ვარ ჩვენ როგორც საქონელი. გამგებელი არის ხოლმე ჩვენი ასაკი. მოურევის გამგებელს აკეთა წყალის პრობლემა მოხსენილია. წყალზე არ მითხრათ, სხვა კი რა გიჭირთო. მეცხრე არხზე გასული სიუჟეტის შემდეგ სოფელში არხის დასუფთავება დაიწყეს. პირად საუბარში მოსახლეობას არ დაუმალავს, რომ მეცხრე არხისთვის ინფორმაციის მიწოდების გამო გამგებელმა უსაყვედურად, თუმცა კამერასთან ამ საკითხზე საუბარს ერიდებიან. თქვენი არხი დაიმოქმედა. მე ასე ფიქრობ. სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ სარემონტო სამუშაოები მხოლოდ 2 დღე მიმდინარეობდა. რწმუნებულის განცხადებით კი სოფლში სასმელი წყლის პრობლემის მოგვარება დაწყებულია. როგორც ნახეთ, დაწყებულია უკვე სამუშაოები, გადათხრილია და გაყვას უკვე მილები და სავარაუდოდ რომ შაბათი, მაქსიმუმ სამშაბათს უკვე სოფელმა წყალი უნდა მიიღოს ყველა უბანი. დაპირების მიუხედავად მუხროვანის მოსახლეობა წყლის პრობლემის მოგვარებას ისეველოდება. სასტუმრო კავკასიაში მცხოვრები აფხაზეთიდან დევნილი მძიმე საცხოვრებელ პირობებს უჩივის. ლალი ბეჟანიშვილი ამბობს, რომ სახლში არ აქვს სასვლელი წერტილი, ვერ იღებს ბუნებრივ აირს წვიმის დროს კი წყალი მის საცხოვრებელ ფარჩის აღწევს. სულ სასტუმროში აფხაზეთიდან დევნილი 100-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს, თუმცა გაზიფიკაციის დროს ბაზაში მხოლოდ ბეჟანიშვილისა და ჩალაძეების ოჯახი ვერ მოხვდა. ამ გადაწყვეტილებას დევნილი მისი პოლიტიკური შეხედულებებით ხსნის ის ოპოზიციის მხარდამჭერია. იზოლებით გადაადგილებულმა სოციალური პრობლემების გადასაჭრელად და დახმარებისთვის შესაბამის უწყებებს რამდენჯერმე მიმართა, თუმცა მისთვის დახმარება დღემდე არავის აღმოუჩენია. წყალი ჩამოდის ფოიედან წვიმის დროს. ეხლა კაი არის, სიმშრალი არის, იმიტომ რომ არ არის წვიმები და წვიმა როცა არის, მაშინ უნდა ნახოთ რა მდგომარეობაა ფოიეშიც და ჩემ ოჯახშიც, აქ ოთახშიც. მივმართე მერიას, არანაირი რეაქცია. მივმართე ჩვენ თავმჯდომარეს აქ. მარინა წულაი არის თავმჯდომარე, რომელიც არანაირად არეაგირებს ჩემ გამოძახებაზე და რაც გინდა უთხრა არანაირად. რაც კეთდება აქ? ბავშვები წაიყვანეს ანაკლიაში, არანაირად ჩემი ოჯახის წევრი ჩვილები. ჩემი შვილები თო მაგათი არ ეკუთვნით. ახალ ნაციონალები არა ვართ ალბათ, არ ვიცი. აგვისტოს ომი ქუთაისელი ფოტოგრაფის ფოტოობიექტივში ჯემალ სირბილაძემ 2008 წლის 5 დღიანი ომი რამდენიმე კადრში მოაქცია. ფოტოების უმრავლესობა კი საზოგადოებისთვის დღემდე უცნობია. ფოტოგრაფმა ფირზე აფხაზეთის ომის ქრონიკებიც აღბეჭდა. ყველაზე მძაფრი კადრები ძველი ფოტოაპარატით და მობილური ტელეფონით გადაიღო.
ჯემალ სირბილაძის ფოტოკამერის ობიექტივში ახლა ქუთაისის ხედები ხვდება. თუმცა ქალაქის ხედებამდე ფირზე მან აგვისტოს ხუთდღიანი ომი აღბეჭდა. დღეები, როდესაც გორში რუსეთ-საქართველოს კონფლიქტს იღებდა, ქუთაისელ ფოტოგრაფს მძიმედ ახსენდება. დღეს ის ყველაზე ძნელად გადასახებ დეტალებს იხსენებს. ჟურნალისტი ფაქტიურად ჩემ თვალწინ დაიღუპა ბომბის ჩამონგრევის ადგილი და სულ რაღაც 200-250 ვიყავი შენობის უკან. კაცმა თქვა, რომ იქ კიდევ არის ერთი მიცვალებულიო და შენობის კუთხეში მივედი და სულ ჩანგრეული, დამტრეული მინები და ეს კაცი მიცვალებული საწყალი და ესეოდა ბუზები. და იქ ვიღაც მეორე კაცი მოვიდა და ბუზების მოსავით დააფარა კარბონები და დააფარა ქვები, პირველად გადაიწერა და შეშინებული წავიდა, იგი მე ცოტა ხანი გადავიღე და მე წამოვედი. ჯემალ სირბილაძე არც პროფესიონალი ფოტოგრაფია და არც ჟურნალისტი. ომში სულ სხვა მიზეზით წავიდა. ყველაზე მნიშვნელოვანი კადრები კი ტელეფონით და ძველი ფოტოაპარატით გადაიღო. განსაკუთრებით არის შიში და არის ცნობის მოყარეობა და ხანდახან, ესე იგი, სულიად არაგმირი ხალხი ჩადის გმირობას, იმიტომ რომ აინტერესებს რა ხდება და ეს ინტერესი იმაშობოდა. Ну, говорю сам вообще, а ხო მე და წინახაზეც მინდოდა წასვლა და იქ რაღაც კურიოზები მოხდა და ესეთი რაღაცები, მაგრამ წინახაზე ვერაფერ მოხდა. ფოტოგრაფი ფოტოებს დღემდე წლების წინ კიევში გამოშვებული აპარატით იღებს. ამბობს, რომ ის მისი ძველი მეგობარია და არასდროს ღალატობს. Ну, ეს კამერა მაგალ ჩამოკიდებული მქონდა კიმაზე, რა ქვია, კისერზე და აფხაზეთ ზომის ზოთ ჩემ გვერდში დაიწა ბიჭი. თან იმშველოდი ცალი ხელი და მეორე ხელი სურათებს უღები. ამაგი არც ერთი აპარატი ამის საშუალებას არ მოგცემს. ჯემალ სირბილაძის ფოტოობიექტივში აფხაზეთის ომის ქრონიკებიც მოხდა. დღეს ორ ომს შორის პარალელსავლებს და ამბობს, რომ 2008 წლის აგვისტოს 5 დღეში აფხაზეთი მთელი სიმძაფრით განმეორდა. ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო თეატრმა მაყურებელს გუშინ კიდევ ერთი პრემიერა შესთავაზა. ახსარება, ასე ქვია, გულნარა წიგლაურის პიესის მიხედვით დადგმულ ერთ მოქმედებიან სპექტაკლს, რომელსაც ორი გმირი ხავს. ფოთის თეატრში ახსარება რეჟისორ დავით მღებრიშვილის რეჟისურით დაიდგა. თამაშობთ ორი გმირი, როგორც ხედავთ, ცოლქმრული ურთიერთობაა, ოჯახური ურთიერთობა, რომელიც სამწუხაროდ დღესდღეობით და არა მარტო დღესდღეობით ეს პრობლემა არსებობს. ჩვენ ვაჩვენებთ სენიდან იმას, რომ თუ ამ გაუცხოებამ, ადამიანების გაუცხოებამ, ოჯახის გაუცხოებამ შეიძლება ძალიან ცუდი შედეგები მოიტანოს. სპექტაკლი იყო ძალიან კარგი, გამომდინარე იქედან, რომ ეს თემა ზოგადად არის ძალიან ცხოვრებისეული და ძალიან ხშირად ხდება აი ეს მომენტი ცხოვრებაში. მოხიბლულიო ასევე მსახიობების პროფესიონალიზმით, ძალიან კარგი იყო და ნასიამოვნები მივდივარ. საგურამოში წმინდა ილია მართლის მონასტერში დღეს მხატვარ ვოვა კანდელაკის ნამუშევრების გამოფენა გაიყიდა. გაიხსნა ხელოვანმა მონასტერს სხვადასხვა დროს შესრულებული 20-ზე მეტი ნამუშევარი შეწირა, რომელთა შეძენაც მსურველებს დღეიდან შეეძლებათ. ვოვა კანდელაკი 20 წელია ამერიკაში მოღვაწეობს და მისი ნამუშევრები მსოფლიოს წამყვან გალერეებშია გამოფენილი. მიმდინარეობს შემი გამოფენა საგურამოში და ვაშინგტონში. საინტერესო კონტრასტია, არა? მართალი გითხრა საგურამო მიერჩევნია ვაშინგტონში. გახარებული ვარ იმით, რომ დღეს შედგა გამოფენა, ბატონი ვოვას გამოფენა აქ ჩვენთან მონასტერში. თუ გაჩდება ადამიანი ამისი მყიდველი, ჩვენ ამ ნახატებს გავყიდით. შემოსულ თანხას დღეს იმდენი გაჭირვებულია, რომ მოვახმართ აი ამ ადამიანებს. ყველას დღეს ძალიან ბევრს უჭირს. ყოველ შემთხვევაში ოქტომბრამდე უჭირთ, მე აღარ გავუჭირდება. ეს არის ახალი 6-ე გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. ლიბიაში გენერალი მოკლეს. ტელეკომპანია BBC-ის ინფორმაციით მუჰამედ ჰადაი ფაიტრუნი მეჩეთიდან ბრუნდებოდა, როცა მას უცნობმა პირებმა ცეცხლი გაუხსნეს. მომარ კადაფის წინააღმდეგ გამბოხების დროს გენერალი ერთ-ერთი პირველი მაღალჩინოსანი იყო, ვინც ოპერაციის ოპოზიციის მხარეს გადავიდა. ამ დრომდე უცნობია მკვლელების ვინაობა. ბოლო თვეებში მსგავსი თავდასხმა კადაფის რამდენიმე მხარდამჭერზე მოხდა. ავღანეთში კიდევ 3 ამერიკელი ჯარისკაცი მოკლეს. ტერორისტების იერიშის ბოლო 24 საათში 6 სამხედრო ემსხვერპლა ჯარისკაცების ბაზაზე ავღანელმა მუშა მესროლა. პარასკევს ავღანელმა პოლიციელმა ნატო სამხედროების ადგილზე დაპატიჟა და შემდეგ ისინი დახოცა. Was
clearly do not reflect the ეს შემთხვევები ავღანეთის გარშემო საერთო ვითარებაზე არ აისახება. 500,000 ჯარისკაცი და პოლიციელი ერთმანეთის გვერდითაა. ისინი ერთობლივად იბრძვიან უკეთესი მომავლისათვის. რაც მოხდა, ამის მიზეზი შეიძლება პიროვნული წყენა ან სტრესული გარემო იყოს, რომელიც თავდამსხმელებს ჰქონდათ. სირიის კრიზისის მოგვარების გზებზე მსჯელობენ სტამბულში თურქეთში ვიზიტად მყოფი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ქვეყნის მთავრობის წევრებს შეხვდა. ჰილარი კლინტონმა და საგარეო საქმეთა მინისტრმა აჰმედ დავუთოღლუმ ასადის შეცვლის შემდეგ სირიის მომავალი პოლიტიკური წყობისა და ოპოზიციისთვის დახმარების შესახებ იმსჯელეს. სავარაუდოდ დღესვე ჰილარი კლინტონი სირიის ოპოზიციის წევრებს შეხვდება. სირიის ახალმა პრემიერ-მინისტრმა ფიცი დადო ცერემონია პრეზიდენტის სასახლეში გაიმართა, სადაც ბაშარ ასადმა ვაილ ალ-ჰალკი მიიღო 6 დღის წინ ყოფილმა პრემიერმა ასადის რეჟიმი მიატოვა და იორდანიაში გაიქცა. ფიცის დადების პარალელურად დამასკოს ქუჩებში ბრძოლა განახლდა. მეამბოხეებმა ქალაქის ცენტრალური უბნები დაიკავეს. ასადის ძალებსა და სირიის განმათავისუფლებელ არმიას შორის ამწუთებში ბრძოლა მიმდინარეობს სირიის ცენტრალურ ბანკთან. შეტაკებები გრძელდება ალეპოშიც. ასადის არმიის შეტევის მიუხედავად მეამბოხეები ქალაქის ცენტრალურ უბნებზე კონტროლს ინარჩუნებენ. სირიაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა განცხადება გააკეთა სისხლის ხვრის შესაჩერებლად ერთადერთი გამოსავალი ასადის ხელისუფლებიდან წასვლა. ასხადებს დევიდ კამერონი. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა სირიის ოპოზიციისთვის დახმარების შესახებაც ისაუბრა. სირიის ოპოზიციისათვის 5 მილიონი სტერლინგის გამოყოფასთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა მინისტრის შემდეგ განცხადება დიდი ბრიტანეთის პრემიერმა გააკეთა. დევიდ კამერონმა იმ პრობლემების შესახებაც ისაუბრა, რის გამოც კონფლიქტის მოგვარება გაჭიანურდა. არსებობს უმოქმედობის რისკი და ჩვენ ვხედავთ უფრო დიდ სასაკლაოს ალეპოში, დამასკოში, ჰომსა და სხვა ადგილებში. ცნობილი მიზეზების გამო ჩვენ სამხედრო ინტერვენცია არ შეგვიძლია, ეს ლიბია არ არის. გაცილებით რთული საკითხია, მაგრამ რეჟიმი რომ შეიცვალოს, ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ სირიის ოპოზიციას. ბრიტანულ დახმარებას მიიღებენ კონფლიქტის შედეგად დაზარალებულები, რომლებიც სირიის მეზობელ სახელმწიფოებში სპეციალურად მოწყობილ ბანაკებში თავსაფარებენ. ეგიმების განცხადებით, ომის შედეგად დაჭრილთა და დასახიშრებულთა რაოდენობა ბოლო დღეებში განსაკუთრებით გაიზარდა. სირიიდან თურქეთში დაჭრილები ყოველ დღე გადმოხვდა. თუ ერთი თვის წინ დღეში საშუალოდ 15 დაშავებულს ვიღებდით, ახლა 30-ზე მეტი დაჭრილი მოხვდა. სიტუაცია ძალიან გართულდა. კაიროს მონაცემები თურქეთში, ლიბანში, იორდანიასა და ერაყში სირიიდან დევნილი 150,000 კაცია რეგისტრირებული. 55,000 დევნილია თურქეთში. ბოლო ერთ კვირაში დევნილთა ბანაკებს 6,000 სირიელი შეემატა. ბარაკ ობამამ ირანის წინააღმდეგ სანქციების ახალ პაკეტს მოაწერა ხელი. მისი მიზანი ირანის ბირთვული პროგრამის შეჩერებაა. სანქციები ქვეყნის ენერგო, საზღვაო და სადაზღვაო სისტემებს მოიცავს. ამერიკის შეერთებული შტატები ირანის მთავარ იმპორტიორებს სამხრეთ კორეასა და ჩინეთს მოუწოდებს შეამცირონ ირანიდან ნედლი ნავთობის იმპორტი. საგარეო საქმეთა კომიტეტში აცხადებენ, რომ სანქციები ძალაში უახლოეს მომავალში შევადა ირანის მთავრობა ზეწოლას მალევე იგრძნობს. თეთრ სახლში სანქციები სირიის სახელმწიფო ნავთობის კომპანიის წინააღმდეგაც მიიღეს, რომელმაც ირანს 36 მილიონი დოლარის ნავთობი მიიღდა. მექსიკაში მომხდარ მასობრივ მკვლელობას ერთი მძევალი შემთხვევით გადაურჩა შეერთებული შტატების საზღვართან ახლოს ნარკომოვაჭრეებმა. 15 კაცი გაიტაცეს და მოგვიანებით 14 მათგანი მოკლეს. ერთ-ერთმა გამტაცებელმა სიკვდილი გაითამაშა და რამდენიმე საათი დაღუპულებთან ერთად ფურგონში უძრავ მდგომარეობაში იმყოფებოდა. იტალიის ფინანსურმა პოლიციამ ქვეყნის საზღვრებზე დიდი რაოდენობით დამალული თანხები ამოიღო. ჩატარებული ოპერაციის შემდეგ 41 მილიონი ევრო ნაღდი ფული აღმოჩნდა. ერთ-ერთი აეროპორტის სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე სპეციალურად გაწვრთნილი ძაღლების მეშვეობით ჰიგიენურ საფენებში დამალული 100 ევროიანი კუპიურები იპოვეს. იტალიის შვეიცარიის საზღვარზე კი პენსიონერს ავტომობილში დამალული 252,000 ევრო აღმოუჩინეს. ნაღდი ფულის გარდა ფინანსურმა პოლიციამ 88 კილოგრამი ოქროულობა და 50 კილოგრამი ოქროს თხელი ზოდები ამოიღო. ეგვიპტეში ტურიზმი განახლდა. წინა წელთან შედარებით ტურისტების რაოდენობა დაახლოებით 27% გაიზარდა. მიუხედავად ყველაფრისა, ინტერესი წითელი ზღვის კურორტებისადმი კვლავ აქტუალურია. სასტუმროების უმრავლესობა თითქმის 70%-ითაა დატვირთული. ეგვიპტე ერთადერთი ისლამური ქვეყანაა, რომელიც ღია მასობრივი ტურიზმისთვის. მოსახლეობის თითქმის 10% ტურისტულ ბიზნესშია ჩართული. პოლიტიკურმა არეულობებმა ეგვიპტე 2 მილიარდ დოლარზე მეტით დააზარალა პირამიდების ქვეყანა ყოველწლიურად 12 მილიონ ტურისტს მასპინძლობს.
დესტაბილიზაციის ფონზეც კი ქვეყანაში მოგზაურთა ტალღა არ წყდება. ბოლო 6 თვის მაჩვენებელი 27%-ითაა გაზრდილი შარშანდელთან შედარებით. ქვეყანაში ყოველწლიურად დაახლოებით 12 მილიონი ტურისტი შემოდის. იმეც ვიტოვებ, რომ ეგვიპტეში ტურიზმი რევოლუციამდე მდგომარეობას თანდათან დაუბრუნდება. ამ დროისთვის სულ ეს იყო პირდაპირ ეთერში დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვები. ზუსტად 9 საათზე დავრუნდებით დროებით.